საქართველო თურქმენეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ღონისძიებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ჯალაღონია ესწრებოდა. შეხვედრა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში მოეწყო. დღეს აღინიშნება საქართველოსა და თურქმენეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობის დამყარების 25 წლის თავი. ეს თარიღი 1992 წლის 16 ივლისიდან არსებობს. ჩვენი ქვეყნები ერთმანეთთან წარმატებულად თანამშრომლობენ. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ქართულ-თურქმენულ ურთიერთობებში. ჩვენი ურთიერთობები ყოველდღურად მყარდება, მტკიცდება. ამ მხრივ მნიშვნელოვანი ეკონომიკური განვითარება ჩვენი ქვეყნების. ყოველდღიური ვიზიტები და მე მიმაჩნია, რომ ახალ ეტაპზე გადავიდა ჩვენი ურთიერთობა.